ასე მოუხდებათ. ზიაპესო მალეკოსა და გიას პატარა ბაჭი აჩუქა. თან უთხრა: თქვენ იცით როგორ მოულითო? ბიჭებმა საიდანღაც გალია გამოუნახეს ბაჭიას და ჩიტის რძესაც არაკლებდნენ. ალიკო რომ სტაფილოსა და კომბოსტოს დაუყრიდა, გია წყალს მოურბენინებდა. თავის სოფლად ვერ უშვებდნენ გარეთ, რადგან ზიაპესომ გააფრთხილა: კურთხელი ჯერ უნდა შეიჩვიოთო. ბაჭიას უცებდა ეტყო ბიჭების ხელი, გასუქდა, გალამაზდა, გალიასთან მისულ ბიჭებს რომ დაინახავდა, თათებზე დასკუპდებოდა და სულ ხელებში შესქეროდა: აბა რა მომიტანეთო. თანდათან მიეჩვია თავის მეგობრებს და იმათაც იფიქრეს: უკვე შეიძლება ეზოში ცოტა ხნით გავუშვათო. მე გამოვიყვან გალიიდან, თქვა ალიკომ. რატომ შენ? შენი საკუთარი ბაჭია კი არ არის? უპასუხა გია. გალიას სულ მევწმენდი, მაშინ ხომ კარგი იყო. სამაგიეროდ მე ბევრი კომბოსტო მოვუტანე, ბაჭიას მე უფრო ვუყვარვარ. კამათის შემდეგ ბიჭებმა გადაწყვიტეს: მოდი, ბაჭია ჩვენ წინ დავსვათ, ვისთანაც პირველი მივა, ის უფრო ყარებიაო. ბიჭებმა ბაჭია გალიიდან გამოიყვანეს, მოშორები დასვეს, თან ათას საალერსო სახელს უძახდნენ. ბაჭია უკანა თათებზე დასკუპდა, ყურები ააცანცარა, სასაცილოდ დაჭყიტა თვალები. ერთი ისკუპა ღობეს გადაახტა და ტყისკენ მოუსვა. დარჩნენ ბიჭები პირში ჩალა გამოვლებულები. ასეც მოუხდებათ. აბა ვის შეუყვარდება მაჩხუბარა ბიჭები?